ახლა ვართ რუსთავის სიახელთან. შენ არ გინდა გამოჩდე? თქვი 2.20 სიტყვა ბატონო ირაკლი. სად ვართ ეხლა? გამარჯობათ, გამარჯობათ. მიშასთან. სად უნდა ვიყოთ? რა თქმა უნდა, ვართ ახლა ვიქნებით მუდამ მიხეილ სააკაშვილის გვერდით. დღეს რა დღეა? ეს არის 21 დეკემბერი, მიხეილ სააკაშვილის დაბადების დღე. და აი ამასთან დაკავშირებით თქვენც მათ შორის მეც ვართ ჩამოსული რუსთავის ციხესთან. იმედია, ეს ბოლო დაბადების დღეა, როდესაც ჩვენ აღვნიშნავთ პენიტენციურ დაწესებულებასთან და მომავალ წელს ერთად ვიზეიმებთ საქართველოს განთავისუფლებას და რა თქმა უნდა მის განთავისუფლებას. მის განთავისუფლებას. გაიხარე. ყველაფერი მაინც კვლავ ვერ მოსულა ხალხი. თუ დაური მოდი აგე. თქვი 2.20 სიტყვა. არა, არ მინდა. აი. არა, ბოლოს ვაიც..